relative of the Minister of Defense of Georgia. It's a family of free democracy. Pleasure and honor for me to see you all here. It's always absolutely wonderful to have people like yourselves visiting my country, enjoying this country, and I hope you have enjoyed this country. Мефкро დანიშნულოვანი ფორუმია, საერთოდ ძალიან მნიშვნელოვანია ის ამბავი, რომ ამ ბოლო პერიოდში საქართველოს გამრავლდა უსაფრთხოების საერთაშორისო ფორუმები. იცი თქვენ, რომ სულ რამოდენიმე კვირის წინ თავდაცვითი უსაფრთხოების უზარმაზარი კონფერენცია ჩატარდა თავდაცვითი სამინისტროს ეგიდით და ვარშავამდე მიმავალ გზაზე ასეთი ფორუმების გამრავლება ასეთი მაღალი რანგის სტუმრების ქვეყანაში ყოფნა ბუნებრივია, მხოლოდ ეხმარება და ადგება პროცესს, რომელმაც საქართველოს წარმატება უნდა უზრუნველყოს. ამიტომ მადლობა მინდა ყველას უთხრა, რომ ეს მიწვევა მიიღეს, განსაკუთრებით თავდაცვის ყოფილ მინისტრს რამსველს და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ისინი საქართველოდან ზუსტად იმ ემოციებით წავლენ, რომელიც კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენი ქვეყნის წარმატებას შეუწყობს ხელს.